მოკლედ დედა თქვენს ხო დამეთანხმებით რომ ეს ის სიტყვა რომელმაც ასაკი არ იცის და ადამიანი რომელიც მუდამ ჩვენი მფარველი თანამგზავრია როგორც უკვე გითხარით ჩვენთვის ძალიან საყვარელი რუბრიკის დედას დღევანდელი რესპონდენტი იქნება გიგი დედალამაზი შვილი ამ ემოციურ ინტერვიუს შემდეგ მე ამოხსენი მისი ადამიანურობის საიდუმლო ვაიმე ახლა ის გაგვიხსენებს თუ რა არის მისთვის ყველაზე ძირფასი საჩუქარი რომელიც დედისგან მიუღია რას განიცდის და ნანობს მასთან ურთიერთობაში და იყო თუ არა მკაცრი მშობელი ქალბატონი ციცი ნახოთ სიუჟეტი და გავიცნოთ მათი დედაშვილობის უცნობი და ტკბილი მოგონებები მე ვგრძნობ რომ ვარ დედაჩემის რაღაცა ნაწილი და შეიძლება ითქვას რომ გაგრძელება და ჩემთვის деда ყველაფერია ხო ჩემო სიცოცხლე деда უბრალოდ მინდა გითხრა რომ მაგრად ვიყვარ ხარ აი მე деда აი ვერ გამომდივარ აი ჩემო სიცოცხლე ღმერთო ჩემო ვიყვარ ხარ მადლობა შენ ჩემო სიცოცხლე მადლობა რომ ყავხარ ჩემო სიცოცხლე деда ძალიან ვიყვარ ხარ Ай, мэр, что ты? Мадлобаче. თქვენ არიცით ან რაღაც გაიზრდებით და მე მიხვდებით. არა, ყოველთვის იყო ჩვენი მეგობარი, თანამოაზრე და პირველი ადამიანი, რომელიც ყოველთვის მზად იყო დაგვდგომა და გვერდში და რაღაცა დღემდე ესე ხდება. სისფერია ალბათ უფრო. ნუ აღი ადამიანი არის ძალიან ღრმა ადამიანი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ მოაქვს შენთან ეს სიმძიმე და სიღრმე და უფრო ცდილობს რომ ცხოვრება მე ჩემთან და ჩემი დის შემთხვევაში ცდილობს რომ ჩვენი ცხოვრება რაღაცნაირად გაალამაზოს დაგვეხმაროს მარტო ჩვენ კი არა ყოველას და აქედან გამომდინარე რაღაცა ვერ ხედავ დედაჩემს მუქფერებში ყველაზე ძვირფასი არის ცოდნა რომელიც მან მე გამიზიარა ცხოვრების განმავლობაში და ეს არის რაღაცა ცოდნა არა სიტყვიერად არამედ მაგალითით მის მაგალითით ბევრი რამ დავინახე როგორი შეიძლება იყოს მეგობრობა როგორი შეიძლება იყოს სიყვარული იგივე შულთან ურთიერთობა მშობლის როგორი შეიძლება იყოს მშობელი მუსიკა შემაყვარა ძალიან ქართული ხალხური სიმღერები შემაყვარა და ალბათ ეს არის საჩუქარი რომელიც არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ალბათ ერთადერთი სიმღერას რომელიც არის მგზავრების რეპერტუარში და რომელიც დაწერა დედაჩემმა ეს არის სიმღერა უბრალოდ მგზავრი ვარ იგივე მივალ მიუყვები გზას აი დედაჩემი სიმღერა და რაღაცნაირად ეს სიმღერა გვახსენდება ერთმანეთს დედაჩემმა დაწერა მე მეუღერი და ალბათ სულ ესე გამახსენდება მე ალბათ საყვარელი ფოტო არის ვაკის პარკში გადავიღეთ ბავშვობაში მე დედაჩემი მამაჩემი და ჩემი და ვართ რაღაცნაირად გამოპრანჭულები ვართ მე მეზღვაურის ფორმა მაქვსია მაშინ ეყო ისე რომ აი რაღაცნაირად მე მეზღვაურის ფორმა და ვართ ძალიან ჩვენ პატარები ისინი ახალგაზრდები და რთული პერიოდისა ალბათ 92 11 წელია ალბათ მაგრამ ამ ფოტოში ვართ რაღაცნაირად ძალიან ბედნიერი. ვცდილობ ხოლმე რომ იმის რაღაცა მეათასედი მაინც უთხრა ჩემს მშობლებს და დედას, რას მათ ჩემთვის გააკეთეს, აკეთებენ და როგორი რასაც მათ მიმართ გრძნობ და იცის დედაჩემმა რომ მე ვარ ძალიან მადლიერი მის და ძალიან მიყვარს, რომ ეს არის ჩემი ყველაფერი. რომ არა დედა, ჩემი ცხოვრება არ იქნებოდა ასეთი ფერადი. ის ბედნიერია, როცა ჩვენ რაღაცები გამოგვდის მე და ჩემს დას. მადლობა დედა რომ იყავი და ხარ და იქნები ისეთი როგორიც ხარ, იმიტომ რომ ვარა შენ არ ვიცი საერთოდ რა იქნებოდა. მადლობა დედა, მიყვარხარ.